Studia Kotsi, tashemetsnebit saganmanatleblo proekti, Radio Kino, tsarmogidgent Nikolos Gabaonis, Valerian Gabashvilis romanis Aivniani Kalakis srul audio serieps. Proektis autori da khelmzvaneli Koba Tskhakaia. Aivniani Kalaki Nikolos Gabaoni. Natsili pirveli. Kari meate. Piroeli, Kvelis Hobe. Kuri Vugde, Idumal Miuhdi imis Azrsa, Shevadgine Plani imis Dasatsenat. Laurenti Ardaziani, Solomon Isakich Mejganuashvili. Karvaslashi Piruza Zandarovi, Melko Pershangovs sul ertsa da imaves eugneboda. Кацу, ეს რა ცოდვის კითხვა, გუშინ წინ შუშანიკა შემხვდა ქუჩაში, სარეცხის მძიმე კალათა ზლიბს მიათრევდა, გული დამემდუღრა, შენი რომ არ შემშინებოდა, მივეშველებოდი. Ამ დილით კიდევ ბურნუთოვმა მითხრა, ვიღაც კნეინას შენი ქალის დაუთოებული პერანგი დაუწუნებია და ისეთი ალიყული უჭმევია იმ უღმერთოს, რომ საწყალი ქალი თურმე ეხლაც ყბა ახვეული დადის. Ეს კიდევ რა არის, ხშირად თურმე მშიერ მწყურვალიც იძინებს თავის პატარა შვილებთან ერთად. Ვინც იმათი ამბავი იცის, ასე ამბობს. ჩალით გატენილ ტომრებზე წვანან და ღამღამობით ჭრაქიც არ უმთიათო. კაცო, ღმერთ შეხედე, პირჯვარი დაიწერე, ეშმაკს მიაკურთხე. Როცა ამგვარი ამბებით შეძრწუნებული ფერშანგოვი თავის ქუდს ხელს კიდებდა და ქალთან წასასვლელად თავზე იხურავდა, დამფრთხალი ფირუზა მას კალთებში აფრინდებოდა და ლაპარაკის კილოს ცვლიდა. მოიცა კაცო, სად მიდიხარ? რომ არ გესმის რას, რისთვის გეუბნები? აჩქარება საქმეს ვერ უშველის. ცოტა მოიცადე, ცოტა კიდევ გამოსცადე და გამიჯერე, დედ-მამას სალოცავად გაიხდის. Რა გეჩქარება, ახალგაზრდა ქალია, იმის გათხოვებასაც მოესწრები. დიდარი კაცი ხარ, უარს ვინ გეტყვის? დაბნეული სოდაგარი თვალებს გაკვირვებით ახამხამებდა, ფირუზას გაოცებით ეკითხებოდა. Მაშ ასეთ ამბებს რად მიყვები? Ваш имис თავს რათ მაბრალე? ფირუზაც გაოცები ჩლიდა ხელებს, აფორიაქებულ სოდაგარს მოხერხებულად უბნევდა გზაკვალს. ღმერთმანი არ ვიცი, როგორ გითხრა, როგორ გაგაგებინე, შენ გადაწყვეტილება მიიღე. საქმის დაბოლოება კი დროს მიანდე. ჩემი სიტყვის აზრიც და რჩევაც მუდამ ეს იყო. ფირუზას რჩევა დარიგება, დარდით და ჯავრით დაბნებილ ფერშანგოვს ჭკუაში უჯდებოდა. ყოველთვის ყველაფერში ეთანხმებოდა.
ეჭვი არაფერში შესდიოდა, რადგან ოჩხუბობის პირობის წიგნი ყველაფერი წინასწარ ჰქონდა გათვალისწინებული. გამოცდილმა სოდაგარმა იცოდა, რომ ზანდაროვები მას იქიდან ვერ მოუვლიდნენ, საიდანაც თვითონ უვლიდა ხოლმე თავის მეტოქეებს. ამ მხრივ ფერშანგოვი დამშვიდებული იყო, მას მხოლოდ ცოლის და ქალის ბედი აწუხებდა. ქარვასლაში ფერშანგოვის მთავარი მაღაზიის უკანა ოთახში ზანდაროვები ხშირად ჩურჩულით ლაპარაკობდნენ. ვითომ უკვე გარდობს? ჰკითხა ერთხელ უფროს ზანდაროვს უმცროსმა. გარდობს რომელია, კაცი აღარ არის, გათავებულია, მუშტის ოდენა გახდა. ჰო, სულ ისეთნაირად გამოიცვალა საწყალი. ფირუზამ გრიგოლს შეუმღვირა, დატუქსა. გეცოდება? გამოუცდელობას ნუ იმჩნევ. ეგ სოდაგრობის ნიშანი არ არის. მაგალითები რამდენი წგინდა, იმდენი ვიცი. ჯერ შენ დაბადებული არიყავი, მე რომ ქარვასლებში დავდიოდი. ფირუზას დატუქსვას გრიგოლი თვინიერად იტანდა. არც ახლა შეემჩნია წენა. თუ ქალს მართლა დარდობს, მას მალე სახლშიც მიიყვანს. მე რომ კრიჭაში არ უდგე, ეგ აქამდეც მოხდებოდა, მაგრამ ვერ ღირსება იმის ნახვას. მაგას ეხლა ელდა. ერთმა ფარატინა ქაღალდმა მავანი ქეთხუდა აქლემების ქვეშ გააგორა. ელდა! უკანასკნელი სიტყვა ფირუზამ თითქმის ხმამაღლა წამოიძახა. გრიგოლმა შეშფოთებით გაიხედა კარებისკენ, ეშინოდა, რომ ბედის თამაში დგანებიურებულ და გათამამებულ ფირუზას ზედმეტი რისკი არ გაეწია. ეშინოდა, რადგან ქარვასლის დატოვება და ისევ დუქანში დაბრუნება არ უნდოდა. თანდათან უძლიერდებოდა ფულის სიყვარული, გამდიდრების წურვილი და სახელის მოხვეჭის სურვილი. მაგრამ სიფრთხილეს ფირუზას ვერავინ ასწავლიდა. სადაც ხიფაც დაყნოსავდა ხოლმე, იქ გაცლას ვერავინ მოასწრებდა. თვარესავით პირგაბადრული, სახე ჟინჟღლიანი ფირუზ თვალება, პირმომცინარე და სალმიანი ფირუზა ქარვასლებში უფრო კეთილ ადამიანად მიაჩნდათ, ვიდრე მუდამ პირქუში უჩათხრობილი და უკმეხი ფერშანგოვი. მრავლის მნახველნი ახლა მხოლოდ იმას უცდიდნენ, თუ როდის წააქცევდა კრიჟანგი, ხარბი და გაუმაძღარი სოდაგარი ნიამიტად მოტყუებულ კუკიელ მედუქნეს და ზედ მის ახალგაზრდა და ლამაზ ნათესავსაც მიაყოლებდა. ოთახში ფერშანგოვი შემოვიდა. ზანდაროვები გაჩუმდნენ. ანგარიშის ნუსხებზე თავები დაღუნეს. სოდაგარი მათ თავის დაკვრით მიესალმა. თავის მაგიდასთან მივიდა. დავთარი გადაშალა, მაგრამ რაღაცაზე დაფიქრებულს დავთრის ყდა ხელში შერჩა. დიდხანს გაუმძრევლად იდგა. მერე ბოლთის ცემას მოხვა. ოჩხუბებს თავის დაკვრით გამოემშვიდობა და ოთახიდან გავიდა. უმცროსმა ზანდაროვმა თვალი გააყოლა, მხრები გაკვირვებით ასწია და თქვა: მაზანდის და ანგარიშის ნუსხები ავიწყდება, სადაც არის ვაჭრის ქუდი თავიდან გადმოუვარდება. უფროსი ზანდაროვი აღტაცებით მიაცქერდა თავის შეგირდს. ფირუზი თვალები გაუბრწყინდა, ნიაზით ჰკითხა: შენ ეგ სიტყვა ვინ გასწავლა? ბაზარში ვისწავლე, სხვაგან სად უნდა მესწავლა? გრიგოლმა მაიკო კურტანიძე არ დაასახელა. ფირუზას კურტანიძეები არ უყვარდა, მაიკოს კი არ ენდობოდა. ფირუზამ გაიცინა: აი, ეხლა კი ქალაქურად უქცევ, ოჩა ბიჭო. მე მიმადლოდე, კაცად მე გაგხადე.
გრიგოლმა არაფერი უპასუხა. ნიხრის, მაზანდისა და ანგარიშის ნუსხებს მიუბრუნდა. არც ფიროზას ეცალა მისთვის. ბუნებაში შეშფოთებული ფიქრობდა. ნეტავი ჩემი ოჩხუბი საწავიდა. სეირნობა იმას არ უყვარს. ქარვასლას არ შორდება. თუ დავთრები არ გასინჯა, ისე ფეხს არ მოიცვლის. აჩ სად გაქამდა, სად წავიდა. ფირუზამ კეფა მოიფხანა, მერე ქუდი დაიხურა და თვითონაც ოთახიდან გავიდა. გრიგოლმა მას თვალი გააყოლა, დავთრის ფურცლებზე ხელები დააწყო და ჩაფიქრდა. გაგრძელება. სანთელი აინთეთ, დამენახვენით, გამაცხეთ თქვენი ყურებით, გამიგრილეთ დამწვარი გული, რაღაც აგვიანებთ. სანთელი, ჩქარა, სანთელი აანთეთ. ლავრენტი არდაზიანი, სოლომონ ისაკიჩ მეჯღანოაშვილი. ქუჩაში გასული ფირუზა ფერშანგოს დაედევნა. ისე მისდევდა, რომ არც ახლოს მისულიყო მასთან და არც თვალიდან დაეკარგა. ბოლო ხანებში ფერშანგოვი ბურნუთოვის სახლს შორიდან უტრიალებდა. შორიდან უვლიდა. ფირუზას ეჭვი გამართლდა. თავს აზრიანობას უქებდა. ქარვასლიდან დროზე გამოსვლას უწონებდა. სოდაგარმა ბურნუთოვის სახლისკენ მიმავალი ქუჩისკენ გაუხვია. აშკარა იყო, ფერშანგოვი ბურნუთოვის სახლისკენ მიდიოდა. ფირუზას უნდოდა ქუჩა გადაერბინა, ოჩხუბისთვის წინიდან მოეულო, მაგრამ გვიამღა იყო. სოდაგრისკენ მისი საკუთარი ქალი მოდიოდა. უფრო ზანდაროს კინაღამ გული გადაუტრიალდა, როცა ქუჩაში მომავალი შუშანი კი დაინახა. ახლა მხოლოდ ერთი გამოსავალი რჩებოდა. თუ მამაშვილი ერთმანეთს გამოელაპარაკებოდნენ, ფირუზა დაუყოვნებლივ მათთან გაჩნდებოდა, ლაპარაკში ჩაერეოდა და ნათესაური გრძნობის მოზღვავებას ხელს შეუშლიდა. შუშანიკს მამასთან შეარცხვენდა, უსაყვედურებდა, ლაპარაკს არცერთს არ დააცნიდა და იმდენს იზამდა, რომ მოტყუებულ სოდაგარს მოუნელებელი შეურაცხყოფა და დამცირება გახსენებოდა. მაგრამ მანამდე მამაშვილს ერთმანეთთან ლაპარაკი არ უნდა მოესწროთ. თავი და თავი ეს იყო. თუ ისინი ერთმანეთს უსიტყვოდ გადაეხვეოდნენ და შერიგდებოდნენ, ასეც ვარაუდობდა ფირუზა, თვითონაც ოჩხუბს გადაეხვეოდა და ქალთან შერიგებას მიულოცავდა.
უფროსი ზანდაროვი იმითაც იყო განთქმული, რომ მასავით არავის შეეძლო ბაღდადის გაშლა და კრემლების დახვრა. ახლა ყოველი შემთხვევისათვის ბაღდადი ხელში ეჭირა. თუ საქმე მის საწინააღმდეგო შეტრიალდებოდა, დაუყოვნებლივ ღვინის მოსატანად გაიქცეოდა და შინ დაბრუნებული სოდაგრის ქალის სადღეგრძელოს დალევდა. მარტს დროებით შეურიგდებოდა. ფერშანგოვის უკან ისევ ერთი ნაბიჯით ჩამორჩენილი ივლიდა, სანამ მარჯვედრო დაუდგებოდა და ოჩხუბს ახალ მახეს დაუგებდა. უფროსმა ზანდაროვმა ვითარება ყოველ მხრივ აწონდაწონა. სახლის მოფარებული კუთხიდან შუა ქუჩაში გამოვიდა, მაგრამ მამაშვილის შეხვედრა სულ სხვანაირად მოხდა, ვიდრე ფირუზა ფიქრობდა ან ვარაუდობდა. სოდაგარი შვილისაკენ გაუბედავი ნაბიჯით მიდიოდა. სახეზე ხან ყოყმანი ეხატებოდა, ხან კიცე გადაწყვეტილება. ენაზე ისევ შვილო შუშანი ადგებოდა და პირიდან არამოსდიოდა. ხელებს ისევ მოსახვევად შლიდა და უკანვე უვარდებოდა. მამა შვილმა ერთმანეთს უცხოსავით ჩაუვარეს. ერთმანეთს პირი მოარიდეს, ხმა არ გასცეს. სოდაგარმა გზა განაგრძო, არ გაჩერდა, ხარც უკან მოიხედა, მხოლოდ შუშანი კი მოტრიალდა, მხრიდან კალთა ჩამოიღო და ფეხებთან დადგა. დიდხანს უყურა წინ მიმავალ მამას, რომელსაც თავი მხრებში ჩაეძურინა და ფეხებს ძლივს მიათრევდა. ასე დაბერებული მამა მას არ ახსოვდა. თავი გადააქნია, მოსახლეობის ბოლოთი თვალზე მომდგარი წვენი შეიმშრალა, კალათა ისევ მხარზე შეიდგა და გზა განაგრძო. გაყინულებულ ფირუზას ბაღდადი ხელიდან გაუვარდა. გვიან მოაგონდა მისი აღება. ერთ ადგილზე გაშტერებული იდგა. ისეთნაირად იყო დაღლილი, რომ სიხარულს თითქმის არ განიცდიდა. ამიტომ არც დაუღიღინებია, არც დაუმღერებია, როგორც ეს დიდი საქმის მოგების დროს იცოდა ხოლმე. შუბლიდან ოქლი ბაღდადით მოიწმინდა, გატრიალდა და ქარვასლისაკენ წავიდა. სტუდია კოცი და შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო წარმოგიდგენთ ნიკოლოზ გაბაონის, ვალერიან გაბაშვილის რომანის აივნიანი ქალაქის სრულ აუდიო სერიებს. პროექტის ავტორი და ხელმძღვანელი კობა ცხაკაია.